როგორ ხდება მოხვეული კიბის დაანგარიშება საფეხურების გამოთვლა? მოდი დავიწყოთ აქედან. ეს არის კიბის ბაქანი, ეს ბაქანის სიმაღლე არის, კიბე იწება აი აქედან, ეს ზედა მხარე არის კიბის, ხოლო ეს არის კიბის ქვედა მხარე, პირდაპირ ხედი, ეს კი გვერდიდან ხედი. კიბის საფეხურის სიმაღლე პირობითად ავიღოთ 15 სანტიმეტრი. Zomebi იწება მინიმალური 14 სანტიმეტრიდან სიმაღლე და ადის 18-20 სანტიმეტრამდე, ხოლო სიგანე იწება 20-22 სანტიმეტრიდან და ადის 30 სანტიმეტრამდე, დამოკიდებულია შესაძლებლობაზე თუ რა საშუალებას გვაძლევს ბაქანის სიმაღლე და სიგრძე. ასე ვთქვათ, მარაოსებული კიბე არასობრი 90 გრადუსიანი მოხვევა, აქ გვაქვს 90 გრადუსიანი მოხვევა და ეს არის 4-იანი მარაო. ეგრეთ წოდებული ზოგი მარაოს ეძახის, ზოგი კიდე თავის შესაბამის ტერმინს არქმევს. ამ შემთხვევაში განვიხილოთ ჩვენ მარაოსებური კიბის საფეხურის სიმაღლე არავითარ შემთხვევაში არ ირღვევა, ყველგან თანაბარია ქვედანაწილში, ზედაშიც და მარაოზეც უნდა იყოს აუცილებლად 15 სანტიმეტრი, თუ ვაკეთებთ მთლიანობაში 15, თუ ვაკეთებთ 16-16 და ასე შემდეგ. მაგრამ ზედაპირი იცვლება, თუ აქ გვაქვს ჩვენ ზედაპირი უშუალოდ 25 სანტიმეტრი, აქაც 25 სანტიმეტრი გვექნება, მაგრამ მარაოს შემთხვევაში დაირღვევა შეიძლება იყოს 30, 40 და ასე შემდეგ. მარაოს, მაგრამ აუცილებლად მნიშვნელოვანი არის თვითონ მარაოს ზედაპირი 4-ვე იყოს თანაბარი ზომის, ანუ არ იყოს აქ ცვლილება. როდესაც კიბე ზევიდან ჩამოდის, ჩვენ წინასწარ უნდა განსაზღვროთ კიბის სიგანე. აქაც პირობითი ზომა ავიღოთ 80 სანტიმეტრი, აუცილებლად ქვედანაწილიც იქნება 80 სანტიმეტრი. ჩვენ აქ გვეცოდინება აუცილებელი ზომა, ეს არის მანძილი კვანძებს შორის, გადაკვეთის კვანძებს შორის კედლამდე. აქაც იქნება 80 სანტიმეტრი, ხოლო აქედან აქამდეც იქნება 80 სანტიმეტრი. ანუ ჩვენ ვიცით მარაო რა ჭრილში ჯდება, რა ზომებში ჯდება. აქ ნახაზზე პირდაპირ არ ჩანს, მაგრამ აქ გიჩვენებთ, რომ ეს არის ზედა ნაწილი კიბის პირველი საფეხური, ხოლო ეს ქვედა ნაწილის ზედა პირველი საფეხური, მათ შორის მანძილი 90 გრადუსზე რომ გასწორდება, აი 90 გრადუსზე რომ გასწორდება, იქნება განსხვავებული. აქაც ავიღოთ ჩვენ პირობითი ზომა 60 სანტიმეტრი, შეიძლება მეტიც იყოს, ნაკლებიც იყოს. რომ გასწორდეს 90 გრადუსზე, მათ შორის მანძილი გაჩნდა. ზუსტად აი ამ მანძილზე ჯდება მარაო. აი ამ მარაოთი ვაფსებთ აი ამ მანძილს. აი ასე გაივსება და ბოლო საფეხურით უკვე ავალთ ზედა ნაწილის პირველ საფეხურზე. თუ გვაქვს ჩვენ 60 სანტიმეტრი სიმაღლე და საფეხურს ვყობთ, საფეხურის სიმაღლე გვაქვს 15 სანტიმეტრი, მაშინ აი ეს მთლიანი სიმაღლე 60 სანტიმეტრი უნდა გავყოთ 15-ზე და მივიღებთ 4 საფეხურს. ანუ გვეუბნება ფორმულა, რომ ჩვენ მარაო გვექნება 4 საფეხური. ამის შემდეგ უნდა ავიღოთ მარაოს ადგილის 2 გვერდი 80 სანტიმეტრი და პლუს 80, რადგან აქედან ამ წერტილიდან იწყება მარაოს სიგრძის ათვლა და 80 და 80 გამოვა 160 სანტიმეტრი. ანუ მარაოს ზედაპირის მთლიანი სიგრძე ყოფილა 160 სანტიმეტრი, აი ამ წერტილიდან აი ამ წერტილამდე, აქ იწყება მარაო და აქ მთავრდება. უნდა გავყოთ რაოდენობაზე, უკვე აქ მიღებულ რაოდენობაზე 4-ზე და მივიღებთ 40 სანტიმეტრს. ანუ თითო მარაოს ზედაპირის სიგრძე ყოფილა 40 სანტიმეტრი. 40 სანტიმეტრიანი, მაგრამ აქ არავინ არ დაგძრახავს ჩვენ ამაზე, რომ ეს გამოვიდა 40 სანტიმეტრი, ან ნაკლებიც თუ გამოსულიყო, ან მეტიც, იმიტომ რომ ეს დასაშვები არის მშენებლობაში და კონსტრუქტორები აქტიურად იყენებენ ამ ფორმულას და ამრიგად. არის კიდევ შესაძლებელი იყო ჩვენ ეს მთლიანად გამოგვიყენებინა პლოშადად, როგორც ხდება კორპუსების სადარბაზოების კიბეებში, რომ როდესაც ავდივართ მაღლა, ეს ადგილი არის პლოშადი და პლოშადიდან ავდივართ, მაგრამ ბევრს ურჩევნია პლოშადი არ იყოს და იყოს მარაოსებური ასვლა.
რაც ბევრი განხდება და პრაქტიკაში მეც ბევრი გამიკეთებია და ამ ფორმულით მუშაობ ყველგან, ამ სტილით, ამ გეგმით. ამის ქვედა ნაწილი შეიძლება იყოს ოვალური და ოვალურად დააწყოთ, მაგრამ ბოლო პერიოდში კონსტრუქტორებთან რომ ვიმუშავე, მე თვითონ აგძალეს ოვალური ფორმით აწყობა ფანერებით და თხელი ფანერებით და იწყობა ჩვეულებრივი მონოლითის ფანერებით, ანუ ფილის ფანერებით 90 გრადუსიანი წყობით. აი ეს ზუსტად აი ამ გადასვლით, აი ასეთი გადასვლით იწყობა ამის ქვედა ნაწილი. ეს რაც შეეხება ახლა მონოლითურ ხარეს, ამის არმირებაზეც და ყალიბის აწყობაზეც შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებ, თუ დაგაინტერესებთ.